უმნიშვნელოვანესია გაიგო ცხოვრებაში რისი კეთება ქსიამოვნებს. ალბათ ბევრჯერ გაგიგიათ ეს აზრი. მეც როდესაც ბავშვი ვიყავი სკოლაში, ან თუნდაც აბიტურიენტობისას, ჩემს ირგვლივ იყვნენ ადამიანები, რომელიც ხშირად მეუბნებოდნენ, რომ ძალიან რთულია ცხოვრებაში აკეთო ის, რაც სიამოვნებას არ განიჭებს. ამიტომ ის უნდა აკეთო, რაც ჩემ გინდა. სიმართლე გითხრათ, პირველად როდესაც ეს გავიგე, მაგრად გამისწორდა. იმიტომ რომ ბავშვობაში ყოველთვის რაღაცებს გვიშლიდნენ და ახლა საპირისპირო მითხრეს, რომ ის აკეთე, რაც ჩემ გინდა. ამაზე მაგარი რაღა უნდა იყოს. ზოგადად ბევრმა ადამიანმა არ იცის რას უხს. გაიგო ცხოვრებაში რა გინდა, მართლაც ამომავალი წერტილია. თუმცა დღევანდელი გადმოსახედიდან ვერ ვიტყოდი, რომ საბოლოო. თანამედროვე ცხოვრებაში, როდესაც ძალიან ბევრი საინტერესო და უცნაური პროფესია არსებობს, რთულია შეიცნო საკუთარი თავი და მიხვდე რეალურად რისი კეთება განიჭებს სიამოვნებას. სიმართლე გითხრათ, ამ მხრივ მე გამიმართლა, რადგან ყოველთვის მომწონდა ტექნოლოგიები და ბავშვობიდან ამ სფეროში ვხედავდი საკუთარ თავს. მას შემდეგ, რაც საბოლოოდ ჩამოვყალიბდი და კარგად გავიაზრე, რომ კომპიუტერული მეცნიერებები მაინტერესებდა, გავხდი სუპერმარკეტის კონსულტანტი. დაახლოებით ერთი წელი ვმუშაობდი ამ სფეროში, სადაც დავაგროვე ბევრი კარგი მოგონება, გამოცდილება, მაგრამ ეს არ იყო ის, რაც ბავშვობიდან მინდოდა. სწორედ ამიტომ წამოვედი და გავხდი ტურისტული გიდი. ძალიან მაგარი პროფესია გიდობა, რომ გაძლევს საშუალებას ბევრ საინტერესო ადამიანს შეხვდე. ასევე დაткვი ლამაზი ხედებით, მაგრამ სიმართლეს გეტყვით, ამითიც ვერ кайფობდი, იმიტომ რომ იმას ვაკეთებდი, რაც მე არ მინდოდა. მე მინდოდა პროგრამირება. ამიტომ აქედანაც წამოვედი და კიდევ სხვა სამუშაო დავიწყე. მოკლედ ბევრი სფერო მოვიარე და მიუხედავად იმისა, რომ ადრეული ასაკიდან ვიცოდი რის კეთება მინდოდა, წლების განმავლობაში მუშაობდი აბსოლუტურად განსხვავებულ სფეროებში. თითქოს ჩემთვის 1000-ჯერ მოსმენილი და თან მისაღები იდეა ამოტრიალდა და გახდა უკვე ის უნდა აკეთო, რაც შენ არ გინდა. ამ ყველაფერში ვდებდი უამრავ დროს, შრომასა და ენერგიას. რადგანაც ჩემი მეგობრები ხშირად გადაობით მეუბნებოდნენ, რომ შეხო პროგრამირება გინდოდა, სფერო შეიცვალე, ან ამებს გავს. სწორედ ამ დროს მივხვდი, რომ იდეა ის უნდა აკეთო, რაც შენ გინდა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტყუილია. ბევრი ადამიანის ოცნება დაუნგრევია ამ იდეის არასწორად გააზრებას და ჩემ შემთხვევაში ასე იქნება და მეტად რომ არ ჩაუღმავებოდი. ხშირად ძალიან ბევრი ისეთი საქმე მისკეთება გვიწევს, რის კეთებაც შეიძლება საერთოდ არ გვინდოდეს. თუმცა ეს ყველაფერი გვეხმარება, რომ მივახციოთ საკუთარ მიზანს. პირველი რაც ვისწავლე, არის ის, რომ მხოლოდ სურვილი არაფერია. საჭიროა საკუთარ თავთან მოვიგოთ ომი და დავიწყოთ ისეთი საქმეების კეთება, რომელიც შეიძლება გვეზარება, არ გვინდა, ტკივა, მაგრამ ეს ყველაფერი გვაძლევს იმ საჭირო ენერგიას და საწვავს, რომ ვაკეთოთ ის, რაც ჩვენ გვინდა. სიმართლე გითხრათ, ჩემ შემთხვევაში, როდესაც სამსახურში მივდიოდი, ყოველ დღე ეს იდეა მიტრიალებდა გონებაში და დილით ადრე რომ ვდგებოდი და მეზარებოდა, მეუბნებოდი ჩემ თავს: გიო, გახსოვდეს ამ ყველაფერს რისთვის აკეთებ. აი ეს რთულ გზას, როდესაც გავდიოდი სამსახურამდე, ამბობდი რომ: გიო, არასოდეს დაივიწყო რისთვის და სად მიდიხარ. საბოლოოდ, რამდენიმე წლის შემდეგ შევძელი და ჩემი სტაბილური შემოსავლის და დროის ხარჯზე ვიყიდე ჩემი პირველი პერსონალური კომპიუტერი. ავიღე პროგრამირების კურსი და დავიწყე ჩემთვის სასურველი პროფესიის შესწავლა, რამაც მიმიყვანა საბოლოოდ ჩემს პირველ სამსახურთან ტექნოლოგიურ სფეროში. მე რომ მეთქვა, რომ ეს საქმეები არ არის, რის კეთებაც მე მინდა, დღეს დეველოპერი ვერ ვიქნებოდი. სწორედ ამ ეტაპის ჩახურვის შემდეგ ჩემთვის იდეა ის უნდა აკეთო, რაც შენ გინდა, ამოტრიალდა და გახდა ჩაები ძიების პროცესში და ყველანაირი გზა გამონახე იმისთვის, რომ აკეთო ის, რაც შენ გინდა. ძალიან რთულია ვინმე მგითხრათ ეს პროცესი რამდენხან შეიძლება გაგრძელდეს. შეიძლება ზოგისთვის ერთი წელი იყოს, შეიძლება ზოგისთვის მრავალი წელი, მაგრამ საბოლოოდ ყველა ცნობილი ადამიანის გზას რომ გადავხედოთ, ნახავთ, რომ მხოლოდ რამდენიმე წელი აკეთებენ იმას, რაც მათ რეალურად უნდათ. ცნობილი ქართველი მებრძოლიც წლების განმავლობაში მუშაობდა მშენებლობაზე, იმიტომ რომ ეს მისთვის საჭირო სფერო კი არ იყო, არამედ იმისთვის, რომ ის მცირედი ფინანსები ქონოდა, რათა დღის ბოლოს ვარჯიში გაეგრძელებინა. და საბოლოოდ გამხდარიყო UFC-ს მებრძოლი. მეც როდესაც პროგრამისტი გავხდი, ჩემ თავს ვეუბნებოდი, რომ ეგ არის. ხო, მაინც გავხდი პროგრამისტი და ახლა შემიძლია ვაკეთო ის, რაც მე მინდა. ზუსტად რამდენიმე დღეს გაგრძელდა ეს ფიქრები
და ამის შემდეგ მე ვხვდი რომ ეს გზა აქაც არ ჩერდება. იმდენად სასიამოვნოა იმის შეგრძნება რომ აკეთებ იმას რაც შენ გინდა, რომ ახლა ხვდები რომ ნებისმიერ საქმეს გააკეთებ, რომ შეინარჩუნო შენი მოპოვებული თავისუფლება. ჩემ შემთხვევაშიც ასე არის, რომ ერთ შეხედვით შეიძლება ჩანდეს რომ იმას ვაკეთებ რაც მე მინდა, მაგრამ ამის უკან დგას ყოველდღიური დაუღალავი შრომა. რაღაც ეტაპზე ჩემ თავსაც გამოვუტყდი რომ დიდად აღარ მსიამოვნებს სიმრთული და ხშირად გაუგებარი მათემატიკური პრობლემების გადაჭრა ან ალგორითმების სწავლა. მაგრამ ამის გარეშე ფიზიკურად შეუძლებელია პროგრამების წერა. ერთი რაც ყოველთვის მაძლევს ამ მხნეობას არის ის რომ ვიცი ამ საქმეში მარტო არ ვარ. ნებისმიერი სხვა სფეროს წარმომადგენელს რო გადახედოთ, ყველა ყოველდღიურად აკეთებს ისეთ რაღაცას, რაც არ სიამოვნებს. მაგალითად, სპორტ დარბაზში ყოველდღე ვარჯიში, მუდმივი დიეტებზე ყოფნა. მაგრამ ჩვენ როდესაც მათ ბედნიერ სახეებს ვხედავთ, ვამბობთ, რომ რა მაგარია, იმას აკეთებს, რაც მას უნდა. ყველაფერი ძალიან მარტივად ჩანს და ეს დიდი ტკივილი უკან რაც არის და ან ყოველდღიური რეჟიმი საერთოდ მეორე ფლანგზე გადაიწევს და ჩვენთვის მარტივად ვამბობთ რომ რა მაგარი ცხოვრება აქვს იმას აკეთებს რაც მას უნდა. საბოლოოდ ჩემთვის იდეა რომ იმას აკეთებ რაც შენ გინდა ცხოვრების ეტაპზე ბევრჯერ შეიცვალა. ვერ გეტყვით სამომავლოდ რა იქნება, თუმცა დღეისთვის ეს იდეა ჩემთვის ჟღერს როგორც ჩაერთე მუდმივი ძიების პროცესში და ყოველთვის გახსოვდეს რომ ამ გზაზე შეიძლება ბევრი შენთვის არასასიამოვნო საქმე აკეთო, თუმცა ერთი რამ ყოველთვის უნდა გქონდეს გონებაში. ამ ყველაფერს აკეთებ იმისთვის რომ აკეთო ის რაც შენ გინდა. მადლობა.